მე ვარ ალეკო ჯაიანი, 9 წლის. ვსწავლობ მე-17 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი და ხატვა. უფრო, რა თქმა უნდა, მიყვარს ფეხბურთი. ფეხბურთზე არ დავდივარ და ვაპირებ შესვლას. ახლა სულ ვთამაშობ მეგობრებთან ერთად. მიყვარს შეტევაში თამაში და გოლების გატანა. ჩემს კარიერაში მაქვს 68 გოლი გატანილი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. მირბოდი, პასი მივეცი, მერე სხვას მიცა პასი, მერე მე მომცა და გავიტანე გოლი. მე კარი გადახტა, მაგრამ ისე კარგად დავარტყი, რომ ვერ აიღო. ჩემი ყველაზე კარგი საფეხბურთო თვისებაა სისწრაფე. გამოსასწორებელი მაქვს მარჯვენა ფეხით თამაში, იმიტომ რომ მემარცხენე ვარ. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ლამინ იამალი. საყვარელი გუნდია ბარსა. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 34 ნომრით. მე ასევე მიყვარს ხატვა და ვისწავლე ჩემით. როგორ ვისწავლე და ვიდეოებს ვუყურებდი და გავიმეორე და ვისწავლე ხატვა. ყველაზე ხშირად ხატავ ადამიანების პორტრეტს, ავტოპორტრეტს და სახლებს. ჩემი საყვარელი ფერია ლურჯი. არ მიყვარს ვარდისფერი ფერი, იმიტომ რომ გოგოს ფერია. ჩემი აზრით ყველაზე რთული დასახატია მთები. ყველაზე ადვილი დასახატია სახლი. ვაგროვებ ჩემს ნახატებს და სახლში მაქვს 1597 ნახატი. იმიტომ ვაგროვებ, რომ ჩემს შვილებს დავათვალიერო. ცოლს რომ მოვიყვან, ვიქნები 24 წლის. შვილებს დავარქვე მათეს, გიორგის და ლიზის. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი მასწავლებელი მყავს და კარგი კლასელები. ჩემს კლასში ყველაზე მხიარული არის სანდრო ბერიძე. ყველაზე ჭკვიანები ვართ მე და თიკა გერგედავა. ყველაზე მშვიდია გეგა ჩხაიძე. ყველაზე ცელქია დიმა გოგიდიძე. მე ვარ ყველაზე მეგობრული. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ელზა ანთაძე. იმიტომ რომ კარგია, არ ყვირის და მშვენიერია. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე არქიტექტორი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი ფეხბურთელი. რო გავიზრდები, ავაშენებ ჩემი ოცნების სახლს. ეს სახლი იქნება მუქი ყავისფერი და სამსართულიანი. ექნება დიდი ეზო და აუზი და ეზოში მანქანა. ეს იქნება ბოლო მოდელის შავი მერსედესი. დიდი ალბათობით ამ მანქანით მოვიყვან ცოლს. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა და ჩემი და. კიდევ მინდა მყავდეს ორი ძმა და ერთი და. ჩემი და არის 6 წლის და ჰქვია ნუცა. ის არის ლამაზი, ჭკვიანი, პრანჭია და ცოტა ცელქი. ჩემი აზრით ნუცა რო გაიზრდება გამოვა ექიმი. მამიკო არის სიმპათიური, მშრომელი და ჭკვიანი. დედიკო არის ლამაზი, მშვენიერი და გულთბილი. ძალიან მიყვარს მისი გაკეთებული ხაჭაპური. ჩემი ცოლი ყველაზე კარგად გააკეთებს ბორშს. მიყვარს კითხვა თუ წიგნი საინტერესოა. ჩემი საყვარელი წიგნია რატომ ელა. საყვარელი ფილმია მადაგასკარი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს მექნებოდა ფრენის სუპერ ძალა. ფრენა რო შემეძლოს აქედან პირდაპირ გავფრინდებოდი გერმანიაში. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. რომელია ყველაზე საჭირო სამი პროფესია? ჩემი აზრით ეს სამი პროფესია არქიტექტორი, ჯარისკაცი და ფეხბურთელი. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია iPhone 17. ბედნიერება არის თამაში, მოგზაურობა, ფეხბურთი და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.